COVID-19-ით გამოწვეულმა ვირუსულმა პანდემიამ ადამიანების ცხოვრება დრამატულად შეცვალა. სახელმწიფოები თვეები ამ მკაცრი კარანტინის რეჟიმში ცხოვრობენ. თუმცა ვითარების შედარებით გაუმჯობესებასთან ერთად კი ქვეყნები ეკონომიკური და სოციალური ცხოვრების აღდგენისკენ ფრთხილ ნაბიჯებს დგამენ. ახალი ვირუსის პანდემიამ ადამიანების ცხოვრება მთელ მსოფლიოში დრამატულად შეცვალა. ინფიცირების და სიკვდილის შემთხვევების სწრაფად მზარდმა რიცხვმა არა მხოლოდ ცალკეული ქალაქების და რეგიონების, არამედ მთელი სახელმწიფოების მკაცრი ეპიდემიოლოგიური კარანტინი გამოიწვია. ზოგიერთმა ქვეყანამ მკაცრ შეზღუდვებზე უარი თქვა, მაგრამ ქვეყნების უდიდესმა უმრავლესობამ პანდემიასთან საბრძოლველად ყოვლის მომცველ კარანტინს მიმართა. ცხოვრების ჩვეული რიტმი დაირღვა, ემოციურ წინახთან ერთად ადამიანებს მძიმე ეკონომიკური ტვირთიც დააწვა. დაცარიელებული ქუჩები უჩვეულო და დამთკუნველი სანახაობა. ეპიდემიოლოგიური ვითარების შედარებით გაუმჯობესებასთან ერთად ქვეყნები ეკონომიკური და სოციალური ცხოვრების გახსნისკენ ფრთხილ ნაბიჯებს დგამენ. შეერთებული შტატების ფედერალურ მთავრობას სურს ეკონომიკა, რაც შეიძლება სწრაფად ამოქმედდეს. ზოგიერთ შტატში საპროტესტო გამოსვლებიც მოხდა, სადაც მოქალაქეები შტატის ხელისუფლებისგან შეზღუდვების მოხსნას ითხოვდნენ. საპროტესტო დემონსტრაციები სხვა ქვეყნებშიც გაიმართა. ბრიუსელის Grand Place-ის მოედანზე რესტორნების შეფუმზარეულებმა კარანტინის შედეგებზე ყურადღების მისაქცევად თავისი სამუშაო ფორმების ეგრეთ წოდებული სასაფლაო მოაწყეს. მილანში კი რესტორნების მფლობელებმა სკამების ფლეშმობი მოაწყეს და მთავრობისგან დახმარებას ითხოვდნენ. მოქალაქეების და ბიზნესის მხარდასაჭერად ბევრი ქვეყნის მთავრობამ ფინანსური დახმარების ღონისძიებები გაატარა და ეკონომიკური საქმიანობის ეტაპობრივი აღდგენა დაიწყო. კარანტინის მკაცრი წესები ჯერ კიდევ მოქმედებს საქართველოში და მის სამეზობლოში, თუმცა ზომების შემსუბუქება სამხრეთ კავკასიის ქვეყნებმაც დაიწყეს. აზერბაიჯანმა მაღაზიების და სილამაზის სალონების ამოქმედების ნებაც დართო. ადამიანებს სახლიდან გასვლის უფლება 2 საათიდან 3 საათამდე გაიზრდება. კარანტინი ყველა ჩვენთაგანისთვის არასასიამოვნო იყო, რადგან ძნელია ბავშვთან ერთად სახლში იჯდე. ახლა ჩვენთვის უფრო ადვილი გახდა. შეგვიძლია ტექსტური შეტყობინება გავგზავნოთ და გარეთ გავიდეთ. ყველა საპარიკმა ხერო ერთი თვით აკეტილი იყო. კარანტინის საგანგებო რეჟიმის შესაბამისად სახლში ვრჩებოდით. როგორც ხედავთ, დღეს მუშაობა განვაახლეთ, მაგრამ ჰიგიენის წესები უნდა დავიცვათ. სომხეთის მთავრობამ 13 აპრილს საგანგებო მდგომარეობა 30 დღით გააგრძელა, მაგრამ ზოგიერთი სახის საქმიანობის ნება დართო. მიხარია, რომ ადრინდელივით მუშაობის ნება მოგვეცა. ნორმალურ ცხოვრებაში დაბრუნება ძნელი კი იქნება, მაგრამ ჩვენ შევეცდებით. ნამდვილად ყველა მომენატრა, კლიენტები, მეგობრები და ძველებურად მუშაობა მსურს. საქართველოში დაიწყო შეზღუდვების მოხსნა, რომელიც ახლა თითქმის ყველა მომსახურებას ეხება, სილამაზის სალონების გარდა. საქართველოს ეკონომიკაში ტურიზმს მნიშვნელოვანი ადგილი უკავია და ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დარტყმა ამ ბიზნესმა მიიღო. ვიტოვებ იმედს, რომ დაალაგდება სიტუაცია, გამოსწორდება, ჩვენც მაქსიმალურად ორმაგი ძალებით ვეცდებით ვთქვათ, რომ შემდეგი ეტაპი გავიაროთ, მაგრამ ძალიან დიდი დანაკლისია ზოგადად, როგორც კონკრეტული სასტუმროს, ისე ქვეყნის ეკონომიკისთვის. საქართველოს მთავრობა საერთაშორისო დონორებს კრიზისის შემდგომ პერიოდში ეკონომიკური რეფორმების და ამ საქმეში დახმარების საკითხზე ესაუბრა. ეკონომიკის მიმართულებით, როგორც მცირე და საშუალო ზომის კომპანიების დახმარების ნაწილში, ასევე სოფლის მეურნეობის სექტორის მხარდაჭერის ნაწილში, ტურიზმში, რა თქმა უნდა, და საქართველოს ტურიზმი იყო ერთ-ერთი აქტიური განხილვის თემა ამ შეხვედრის დროს და რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის ვმუშაობთ პარტნიორებთან იმაზე, რომ შევიმუშაოთ კიდევ უფრო ეფექტური მექანიზმები დახმარების და რა თქმა უნდა დონორების მხარდაჭერით, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერით ყოველთვის მაქსიმალურად ეფექტურ პროგრამებს ვთავაზობთ ჩვენ საზოგადოებას. საქართველოს მთავრობა ფიქრობს, რომ ეკონომიკის აღდგენა ხანგრძლივი პროცესი იქნება და მისი წარმატება ყოველი ადამიანის და კომპანიის პასუხისმგებლობაზე იქნება დამოკიდებული.